ჟურნალისტი მარინა სალუქვაძე და მისი მეუღლე ზაზა მარჯანიშვილი თავიანთი უფლებების დაცვას მოითხოვენ ოჯახი აბაშიძეზე მდებარე ჯაზ კაფე ზაზანოვას ერთ-ერთ მეტილეს თაღლითობაში ადანაშაულებს. მათ კაფე ეგვიპტიდან ჩამოსულ კერძო ინვესტორებთან ერთად რამდენიმე თვის წინ აამუშავა. ჟურნალისტის მტკიცებით ეგვიპტელი ჰაბიბების ოჯახმა საქართველოში ბიზნესი სწორედ მისი და მისი მეუღლის ბიზნეს გეგმით დააწყვეს, თუმცა ქუშინ არაბებმა მათთან მუშაობა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე შეწყვიტეს. საქმის გამოსაძიებლად მარინა სალუქვაძე და ზაზა მარჯანიშვილი ხვალ პროკურატურას განცხადებით მიმართა. გამოიყენეს ჩვენი კონტაქტები, ჩვენი სახელი. ერთი თვის განმავლობაში ჩვენი სახელით აწარმოეს და ამუშავეს თავიანთი ბიზნესი და ერთი თვის თავზე გადაწყვიტეს, რომ მხოლოდ თავად დაპატრონებოდნენ ყოველები ამას. ჩვენ გაგვაკეთებინეს ადგილი, აგვამუშავებინეს ადგილი, დაგვახარჯინეს უამრავი შრომა და შემდეგ თქვენს რომ აღარ გჭირდებით, იმიტომ რომ მათი მოკლე ჭკუით მათ გონიათ რომ ეს ადგილი არის უკვე პოპულარული. სამა სამართლებრივ ენაზე ქვია თაღლითობა, რომელიც არის დასჯადი სისხლი სამართლებრივი კანონმდებლობით და ჩვენ აუცილებლად ხვალვე მივმართავთ განცხადებას, მუშაობთ უკვე და ეს არ იქნება მარტო მოწოდება მოსახლეობის მიმართ, რომ არ იქ ფრთხილად იყავით, ჩვენ კონკრეტულ სამართლებრივ ნაბიჯებს გადავდგამთ.